როგორც იცით, კუშინ ჩვენ გამოაცხადეთ ჩვენი გადაწყვეტილების შესახებ, რომ მთლიანი რეორგანიზაცია მოახდინოთ საჯარო აღსრულების დეპარტამენტის. თანამდებობიდან გადადგა საჯარო აღსრულების და პრობაციის საქმეთა მინისტრი ხათუნა კალმახელიძე და დღეს მე მივიღე გადაწყვეტილება მინისტრის თანამდებობა შემეთავაზებია და მივიღე თანხმობა სახალხო დამცველისთვის გიორგი ტუღუშისთვის, ჩვენ საქართველოს ომბუდსმენისთვის. მინდა ვთქვა, რომ ეს გადაწყვეტილება მოტივირებული იყო რამდენიმე გარემოებით. Პირველი, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი შეცრუნებული ვართ და გმობთ ბოლომდე ძალადობას და წამების ფაქტებს საქართველოს ციხეებში. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე ჩემი პრეზიდენტობის, როცა მე ვიხილე, ის რაზეც გამოძიება რამდენიმე კვირა მანამდე წარმოებდა, მაგრამ როგორც ჩანს, გვიან დაწყებული გამოძიება და როგორც ჩანს არასაკმარისი. საბოლოო ჯამში სიმართლე შევიტყვეთ და ძალიან რადიკალური ზომები განვახორციელეთ. როგორც მოგეცით პირობა, ყველა ამ საქმეში ჩათრეული პირი არის დაპატიმრებული. ძალიან მაღალი ციხის ვადები მათ ემუქრებათ სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ და მთლიანად რეორგანიზაცია გამოცხადდა ამ დეპარტამენტის. მაგრამ ამას ყველაფერს უნდა ჩაუდგეს სათავეში კონკრეტული მინისტრი. გიორგი ტუღუში მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში არის ყველაზე მკაცრი კრიტიკოსი ჩვენი საჯარო აღსრულების სისტემის. მე მასთან მქონდა ამ თემაზე შეხვედრები და ძალიან მწვავე აკრიტიკებდა საჯარო აღსრულების დეპარტამენტის ხელმძღვანელსაც, მინისტრსაც, იქ არსებულ რეალობასაც, ძალიან ბევრ ფაქტს ელაპარაკობდა. სამწუხაროდ რაღაც ნაწილი გავითვალისწინეთ, სამწუხაროდ როგორც ჩანს რაღაცეები ყველას ერთად ჩვენ გამოგვეპარა. ამიტომ დღეს მე ვნიშნავ ამ სისტემის ხელმძღვანელად ამ სისტემისში არსებული რეალობის ძალიან კაც კრიტიკოს და ამას ვაკეთებ შეგნებულად. იმიტომ რომ ეს უნდა იყოს აწი სრულიად სხვა სისტემა. როგორც საქართველოს პოლიცია მთლიანად გარდაუქმნით და ახალ სისტემა ჩამოვაყალიბეთ, სადაც სისტემურად ესეთი რამე არის შეუძლებელი, რაც იქ მოხდა. ზუსტად ასევე ჩვენ გვჭირდება ახალი საჯარო აღსრულების სამინისტრო, ახალი დეპარტამენტი, სრულიად ახალი სისტემა, რომელიც სრულიად გამორიცხავს როგორც არ უნდა იყოს პროვოკაციებს თუ არაპროვოკაციებს თუ შეგნებულ თუ არაშეგნებულ შეუგნებელ ასეთი ტიპის დარღვევებს და მithumetes დანაშაულებს. მე მინდა ბატონ გიორგი არის რამდენიმე საერთაშორისო წამყვანი, მათ შორის წამების წინააღმდე კომიტეტის საერთაშორისო კომიტეტის წევრი. ის არის დიდი ხნის საერთაშორისო ექსპერტი ადამიანის უფლებების და წამების წინააღმდე დარგში, ყველაზე წამყვანი ექსპერტი, რომელიც საქართველოს საერთოდ ყოლია როდისმე. აქვს ძალიან მნიშვნელოვანი განათლება მიღებული უცხოეთში და რაც თავარია, ძალიან ბევრი აქვს ნაბძოლი საქართველოს შიგნით ამ სისტემის გასაუმჯობესებლად. ამიტომ ჩვენთვის მართლა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, რომ დღეიდან ის იქნება ამ სისტემის მინისტრი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის შემოთავაზება, რომელიც მივიღე პრეზიდენტისგან. ჩემთვის ეს შემოთავაზება იყო ნამდვილად აბსოლუტურად მოულოდნელი. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა ერთის მხრივ ჩემთვის ძალიან მტკივნეული თემაა ზოგადად იმ უწყების დატოვება, რომელსაც მე უკვე 3 წელია ხელმძღვანელობ. ჩვენ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შევძელით იმ გადმოსახედიდან, რომელიც ფაქტიურად ჩემთვის იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა, თუმცა როგორც ჩანს ჩვენ შევძელით აგვესახა არაერთი პრობლემა, თუმცა რეალურად მე სამწუხაროდ პირადად არ მქონდა იმის კომპეტენცია, რომ რაღაც გამომესწორებია უშუალოდ. ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი იმისა, რომ მე დავთანხმდი ამ შემოთავაზებას, არის ის, რომ მე მომეცემა საშუალება სისტემაში შევიტანო რადიკალური ცვლილებები და უზრუნველყო თითეული თავისუფლება აღკვეთილი პირის უფლებების ჯეროვანი დაცვა. სისტემაში არის უამრავი პრობლემა, რასაც მე ძალიან კარგად ვიცნობ. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩემთვის, თუმცა მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ერთის მხრივ ყველაზე დიდი мотиваციის მომცემი ჩემთვის არის სწორედ ის ფაქტორი, რომ მე შემეძლება უშუალოდ შევიტანო გარდატეხა და საქართველოსში შეუწყო ხელი ისეთი პენიტენციალური სისტემის ჩამოყალიბებას, რომელშიც არა თუ ისეთ მძიმე დანაშაულებებზე იქნება საუბარი, რომლის მოწმენით ჩვენ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში გავხდით, არამედ მინიმუმამდე იქნება დაყვანილი პრობლემები, რომლებიც ექნებათ პატიმრებს. რა თქმა უნდა, არასათანადო მოპყრობა არ არის ერთადერთი პრობლემა, რომელიც დღეს მაგ სისტემაში არსებობს. სისტემაში არის უამრავი პრობლემა დაგროვილი, იგივე ჯანდაცვის კუთხით, იგივე მთელი რიგი ინფრასტრუქტურული პრობლემები. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძირეულად
აღმოფხრი არასათანადო მოპყრობის ფაქტებს, აქ არ არის საუბარი წამებაზე, აქ საუბარი ასევე სხვა შედარებით უფრო მსუბუქი ტიპის უფლებადარღვევებზე, ეტაპობრივად რა თქმა უნდა დავიწყებ ყველა პრობლემის მოგვარებას. ალბათ არავის არ უნდა ჰქონდეს იმის ილუზია, რომ ამ სისტემაში იმის და მიუხედავად, რომ ვთქვათ, მიდის ყოფილი ომბუდსმენი, შესაძლებელი იქნება ყველა პრობლემა ძალიან მოკრე დროში დაიძლიოს, თუმცა არის საკითხები, რომლებიც ძალიან მალე გადაწყდება. სისტემა დაექვემდებარება რეფორმას და მე იმეც ვიტოვებ, როდესაც მე მივიღებ, ასე ვთქვათ, კონკრეტულ შედეგებს, მერე მექნება საშუალება უკვე ვიზრუნო ისეთ მეორად პრობლემებზე, რომლებიც რა თქმა უნდა ყველა ქვეყანაში მრავლად არის საჯარო ასრულების სისტემაში. ჩემი პრიორიტეტი რა თქმა უნდა იქნება გადახალისება მთლიანად სისტემის, ასევე ჩემი პრიორიტეტი იქნება თითეული თავისუფლება აღკვეთილი პირის უფლებების დაცვა, რა თქმა უნდა თანამშრომლობა ყველა იმ მხარესთან, რომელიც ამ სფეროშია აქტიური, დაწყებული ადგილობრივი არასამთავრობო სექტორით, ასევე სხვადასხვა უფლებადამცველებით და საერთაშორისო ორგანიზაციებით, და მე მინდა, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ მივიღოთ ისეთი სისტემა, რომელშიც რა თქმა უნდა ყოველთვის იქნება გარკვეული პრობლემები, რომლებიც დამახასიათებელია განვითარებული ქვეყნებისთვისაც, რომელთაც გაცილებით მყარი ტრადიცია აქვთ ამ სისტემის მშენებლობის და მისი არსებობის, თუმცა საუბარი უნდა მორჩეს. საჯარო სისტემა აღარ უნდა იყოს საქართველოსი თემა, და იგი უნდა ემსახურებოდეს პირთა რესოციალიზაციას, მათ გამოსწორებას და არა მათი ღირსების შელახვას, დათრგუნვას და საზოგადოებაში მათ რეალურად ტრავმირებული დაბრუნებას. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოგვეცემა საშუალება უკვე უახლოეს მომავალში გარკვეული ნაბიჯები გადავდგათ. ბატონმა პრეზიდენტმა მე აღმითქვა, რომ ექნება სრული თავისუფლება სისტემაში, მექნება საშუალება თავიდან ბოლომდე გადავახალისო და გადავაკომპლექტო მთლიანად სისტემა, დამჭირდება არაერთი ახალი თანამშრომელი და რა თქმა უნდა გარდა ამისა, მე მზად ვარ გავითვალისწინო რა თქმა უნდა ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც თავის დროზე ჩემს მიერ არის შემუშავებული და გადაგზავნილი პარლამენტში. ჩემთვის ეს არის ყველაზე დიდი იმედი იმისა, რომ რაც მე დავწერე, ეხლა მომეცემა საშუალება, რომ მე თვითონ შევასრულო და რეალობა გახდეს ისეთი, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს თემა დაიხუროს. რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივ რეჟიმში გვექნება ყველასთან კომუნიკაცია, თუმცა მე ასევე ბატონმა პრეზიდენტმა აღმითქვა, რომ მე მექნება საშუალება მასთან პირადად ვიურთიერთობა მთელ რიგ ამ საკითხებზე და შესაბამისად ყველა ის საკითხი, რომელსაც მე დღეს პრობლემულად ვხედავ, დავიწყო ეტაპობრივად რა თქმა უნდა მოგვარება. ასევე საუბარია რა თქმა უნდა სისტემის დაფინანსების გაზდაზე, ვინაიდან წარმოუდგენელია ეს მიღწეულ იქნას ამის გარეშე, და ასევე დამატებითი რესურსების მოზიდვაზე. რა თქმა უნდა, მე ასევე ვიზრუნებ იმაზეც მომავალ წლებში, რომ საჯარო ასრულების სისტემაში მკვეთრად დაიკლოს მსჯავრდებულთა რაოდენობამ, გაიზარდოს პრობაციის სერვისის მუშაობა და ასევე რა თქმა უნდა ყველა იმ პირს, რომელსაც აქვს პრობლემები, დროულად იქნას მოგვარებული. ასევე მიმართავ პატიმრების ახლობლებს, მშობლებს, მე შემიძლია ისინი დავაიმედო იმით, რომ საჯარო ასრულების სისტემაში მათი ახლობლები, ნათესავები მაქსიმალურად დაცული იქნებიან. რა თქმა უნდა, ეს პირველ 2-3 დღეში არ მოხდება, თუმცა ეტაპობრივად მე ვუზრუნველყოფ იმას, რომ ადამიანებმა გაცილებით უსაფრთხოდ იგრძნონ ამ სისტემაში თავი. ალბათ ბევრისთვის განცვიფრების საგანია ეხა, თუ რატო დათანხმდა ომბუდსმენი ამ გამოწვევას, თუმცა მინდა გითხრათ, აქამდე მე ვწერდი, დოკუმენტირებას ვახდენდი და ვაწვდიდი ხელისუფლებას ჩემს ხედვას, თუმცა როგორც თავადაც აღნიშნა ბატონმა პრეზიდენტმა, ბევრი ჩემი რეკომენდაცია და მოწოდება დარჩა ყურადღების გარეშე. ეხლა მე უნდა მომეცეს საშუალება ის, რაზეც მე ვსაუბრობდი ბოლო 3 წელია, რეალურად გავატარო პრაქტიკაში. სრული დამოუკიდებლობა ექნება ახალ მინისტრს. ვერავინ ვერ ჩაერევა, რა თქმა უნდა, კანონის გარდა და საზოგადოების გარდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ და ჩვენ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ყველამ დაინახოს. მათ შორის ყველაზე ნაკლებად ამ დღეებში პოლიტიკა მაინტერესებს, მაგრამ ყველანაირი პოლიტიკური მანიპულაციები ამ თემებზე ადამიანის ბედზე არის ძალიან მიუღებელი ჩემთვის, ძალიან კონკრეტული მიზეზების გამო. იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა გავაშეროთ საზოგადოება, სადაც ერთი სხვა იქნება ნულოვანი ტოლერანტულობა დანაშაულის მიმართ, მათ შორის განსაკუთრებით ორგანიზებული დანაშაულის მიმართ, მაგრამ ამავე და საზოგადოება უნდა იყოს დაცული ამ თემებს. ნურავინ ნუ ეთამაშება, იმიტომ რომ მივახციეთ იმას, რაც შეუძლებელი იყო, მაგრამ ნურავინ ნუ ეთამაშება ასევე ადამიანის უფლებებს. ნულოვანი ტოლერანტულობა ადამიანის უფლებების დარღვევების მიმართ. ეს არის ის პრინციპი, რომელსაც ჩვენ უნდა ყველამ ერთად დავამკვიდროთ. და შევქმნათ იმდენი მექანიზმი, რომ შეუძლებელი იყოს ამ საცერში გამოპარვა რამე მსგავსის, რაც აქამდე ხდებოდა ამ სისტემაში. იმის გამო, რომ ძველი კადრები იყო და იმის გამო, რომ კიდე ბევრი აურეულობა იყო. და იმის გამო, რომ ყველა არასწორად აფათურებდა ხელს ალბათ. ამიტომ ჩვენ ამ საქმეს მივიყვანთ ბოლომდე. ჩვენი მთავრობის პასუხი რადიკალურ გამოწვევებს
არის იმაზე უფრო მეტად რადიკალური, ვიდრე ნებისმიერ მთავრობას შეიძლება რომისმიერ ქვეყანაში ესექნა. მაგრამ ეს არის ჩვენი ცხოვრების სტილი, ჩვენი წმენა და ჩვენი თელი მოქმედების ისტორია ამაზე მეტყველებს. რომ ყველანაირი რთული გამოწვევების წინაშე ჩვენ არასოდეს უკან არ დავიხევთ და მიხარია რომ ეს ადამიანი რომელიც არ არის პოლიტიკოსი თავისთავად და არ არის პარტიის წევრი არც ერთის. ასევე არ დაიხია უკან ამ რთული გამოწვევების წინაშე. ჩვენ გვჭირდება ახლა გაბედული ადამიანები რომელიც შეცვლიან ყველაფერს იმ სისტემაში სადაც ყველაფერი არის შესაძლებელი. დიდი მადლობა.